რაც დაგპირდით ამ მაგალითის კეთებისას გასწავლეთთ უფრო მარტივი ხერხი და მოდი ახლა ნახოთ ეს მარტივი ხერხი რა არის, რომელსაც მიუყურეთ, ახლა გაჩვენებთ რატომ რთული ხერხის გაკეთების შემდეგ. მოდი დააკვირდეთ ესეთ რაღაცას. 29.4 რა არის? 29.4 არის 3 ჯ, ჟ, ხო? ანუ 3 ანუ ეს კილოგრამი, 3 კილოგრამი, 3 ჯ, ჟ. ანუ რაღაცნაირად ემთხვევა, ხო, 3 გამრავლებული ჟ-ზე. ემთხვევა რა ეგრე არის, ეგ გამოიყენეთ, მაგრამ მომყევით ბოლომდე. ესე იგი, ეგ ხოლო რაც შეეხება ამ 800-ს, ეს 800 არის 3+5, ანუ ამათი მასების ჯამი. და საინტერესო არის, ეს ყოველთვის ესე იქნება თუ არა? ანუ ყოველთვის შემთხვევით ისე ხომ არ არის, რომ ამ სისტემის აჩქარება ტოლია ძალა რომელიც მოქმედებს ამ სისტემაზე გარედან და არის მოძრაობის მიმართულებით მიმართული თვითონაც. გაყופיლი საერთო მასაზე. ახლა ცოტა დაგაბნიეთ ალბათ, მაგრამ ვეცდები ძალიან ნათლად წარმოგიდგინოთ რას ვამბობ. ანუ მთავარი იდეა ის არის, რომ აი ეს სისტემა, აი ეს სისტემა. უნდა აიღო რაც რაღაცნაირად ერთ მთლიანად. ანუ ხოცოტა გააფუჭებ შენს ნახავს, მაგრამ არ აუშვებს. აი აი ეს სისტემა, რომ წარმოიდგინოთ რომ არის 1 მთელი შეეული, რომელსაც აქვს маса 5+3 კგ და ერთადერთი ზალა, აი ცუდად გამომივიდა სიამძური შეკრა არ უნდა მექნა, მოიცსა. აი საერთოდ არ უნდა მექნა, აი. წეცამით. აი ასე. რეგატრუსი და გავაკეთე განსხვავებულად. ესე იგი, წარმოიდგინეთ, რომ ეს არის ერთი ან ის ხეული და ერთადერთი ზალა, რომელიც gare ზალა არის და მასზე მოქმედებს არის, აი ეს ზალა, აი ეს f f3-ი, ასე ვთქვათ, ანუ 3 კილოგრამიანზე მოქმედი ზალა. იმითომ რომ ერთადერთი ზალა, რომელიც მიმართული არის მოძრაობის მიმართულებით, ანუ აი ამ თელისისტემის მოძრაობის მიმართულებით, ხო, ანუ თელისისტემის რა ეს ქვემოთ ჩამოდის ნელნელა, ხო, არის f3 და შეგსომიშოთ მარტო ეს ზალა უნდა გავყვოთ მთელ მასაზე და მივიღებთ ამ სისტემის აჩქარებას. კი შეიძლება ეგ იკითხოთ, მოიც ამაზე ხომ მოქმედებს ეს დაჭიმულობა, მაგრამ ეს შიდა ზალა თვითონ თელის ხეული რომ ერთიანი იყოს მაგისი შიდა ზალას ამაგერი დააკეთამ ხარეს ზემოთ მოქმედებს ეს დაჭიმულობა, ხო? ანუ ეს ესენი არ არის რელევანტური, თავად არის gare ზალები როგორია. და მაშინ გამოდის რომ ერთ-ერთი რაც უნდა გავაკეთოთ არის და ერთხელში დაიწერება ეს ყველაფერი, რომ მთელი სისტემა ჩართოთ ერთიანად. ჯამი ავიღოთ მასების და ის ძალა რომელიც ამ თელ სისტემას უბიძგებს მოძრაობისკენ ეგ გავყოთ ამ მასაზე რომ მივიღოთ აჩქარება. მოდი, გავაკეთოთ ეგ ცოტა უფრო ესე, ანუ ზეპირად არადა დავწეროთ. ესე იგი, გვაქვს აი ესეთი სიტუაცია ისე და მოდი ახლა ჩადოთ და დავწეროთ ეგ აი მარტივი კუთხით. ანუ ესე იგი, აჩქარება, ოღონდ სისტემის, სის დავწერ ესე. აჩქარება სისტემის უდრის. გარეცალების ჯამი, ანუ f გარე, ნივការის ალევის გაყופיლი MD-ზე, ანუ MD-ი იყოს, მოდი MD-ით აღნიშნოთ საერთო massa. კარგი, ესე იგი, ეს არის ახლა ჩვენი ახალი სამუშაო ფორმულა ამ შემთხვევაში. კი ბატონო. მოდი ნაღოთ რა გამოგვია. საერთოდ ჯერ დააკვირდით ამას ამ 5 კილოგრამიან მასას, იმიტომ რომ მასზე მოქმედებს რაღაც ძალები, რასაც თითქოს არ ვაქცევთ ყურადღებას. აი, ტზ-ს ვთქვით, რომ შინაგანი ძალა და არ გვინდა. კი ბატონო, მაგრამ მას ახო კიდე მოქმედებს ვერტიკალურად ძალები, ანუ mg-ი იძადოს და f-ი mg-ი იძადოს, რა დედამიწაზე მოქმედებს mgt, ხო? და f-ი აბალანსებს ამ ძალას, მაგრამ თელიდიაც ეგ არის რომ MJ კი არის გარეძალა და F-იც კი არის გარეძალა მაგრამ ერთმანეთს აბალანსებენ და მოძრაობაში წვრილ საერთო დარში აქვს. ამიტომ ამ ძალებს ყურადღება რომ მივაქციოთ, როცა ხახუნი არ გვაქვს, არა ნერი აზრი არ აქვს მაგას. ცოტა ხნში განვიხილავ ხახუნის შემთხვევასაც, მაგრამ ჯერჯერობით უნდა ვთქვათ რომ არავითარი აზრი მაგას არ აქვს და აი ეს სისტემა მთლიანად განიხილება ერთიან სისტემად. ანუ ერთი შეულისავით არის რაღაც ასე ვთქვათ, ანუ მეცდები ცოტა კარგად გამოვყო. აი ეს არის ერთი დიდი შეულე OK, ესე იგი, აი ამას უყურებთ როგორც ერთ სისტემას. მაშინ მოდი ახლა დავიწყოთ გამოთვლა. როგორც ვახსენე, იმ ლოგიკით, ესე იგი, აჩქარება, სისტემის აჩქარება. უძრის. მთლიან მასა რა არის? 5 + 3, ანუ 8. 8 კგ. ხოლო რაც შეიძლება ახლა ზემოთ რა ძალები უნდა იყოს? გარეძალები რა გვაქვს? გარეძალები გვაქვს ერთადერთი ძალა რეალურად. და ეს ერთადერთი ძალა არის 3 კგ. 3 კგ გამრავლებული 9.8 მეტრი 3 კვადრატ მეტრი კვადრატდან, აი ასე. ამ შემთხვევაში, ჩვეულებრივად ხდია მივიღებთ იმ იმ მნიშვნელობას აჩქარების, რაც მაშინ მივიღეთ, ანუ 3.68 მეტრი კვადრატს. კი ბატონო, ეგ გასაგებია. მაგრამ მოდი ნახოთ ახლა კიდე ერთი შემთხვევა, ანუ ეს ეს ძალიან მარტივია უკვე, ამაზე მეტი აღარც არ სალაპარაკო, ერთადერთი შემიძლია ის დავამატო, რაც რატომაც გამორჩა, რომ CDD-ზეა საუბარი. ანუ ამ სისტემის CD-ზე ამას ცოტა ხანში ვიტყვი რატომ, მაგრამ ჯერჯერობით ასე დავტოვოთ, ესე იგი CD-ზე ვსაუბრობთ ამაჩქარების, ანუ სისტემის აჩქარების და მოდი ერთი რაღაცას ჩავუმატოთ ამას. ნახოთ ეგრევე როგორ გამოვთვლით, ანუ ამ შემთხვევაში რა იქნება პასუხი. და მე მე ვიტყვი რატომ არის სისტემის აჩქარების CD-ზე და არა ზოგადად აჩქარებაზე. ესე იგი მოდი დავუმატოთ სიტუაცია, სადაც გვაქვს ხახუნის ძალაც. ანუ აი ესე მოქმედებს ხახუნის ძალა f ხახუნისა. აი ამ მიმართულებით და თქვათ კოეფიციენტი ვიცით ხახუნის არის 0.3 0.3. სწორედ კინეტიკური იქნება, იმიტომ რომ მოძრაობასთან გვაქვს საქმე და ამიტომ კინეტიკური კოეფიციენტი არის, ანუ კინეტიკური ხახუნის კოეფიციენტი. ხო, ეგრე. ესე იგი, ნუ ახოთ ეხლა რას შვებით? ზოგადი ლოგიკა რა არის, ჯერ მაგაზე ვისაუბროთ. ზოგადი ლოგიკა ის არის, რომ დადებითი უნდა იყოს ესე. დადებითი უნდა იყოს აქ ამ რიცხവിൽში ყოველფერი, რაც მოძრაობისკენ გვიბიძგებს. მოძრაობისკენ უბიძგებს იგი და ზერ. უბიძგებს. ნუ, פיძგი ცოტა ისეთი სიტყვაა, კეთრი და ანუ რაღაც ისეთcos გვთავდება, მაგრამ არა, ანუ მუდმივად მუშაობს იმაზე, რომ ამოძრავოს რაღაც და აქვე ამ რიცხവിൽში უარყოფითი აქ უარყოფითი. იქნება ის, რაც აფერხებს. ანუ ძინააღმდეგობას უწევს. ესე იგი, აქ ე ფხახუნი შევა უარყოფითი ნიშნით. იმიტომ რომ ახერხებს ახერხებს რა აფერხებს მოძრაობას, ხო? ესე იგი, ეს შევა უარყოფითი ნიშნით, მაშინ აქაც ხადია შევა უარყოფითი ნიშნით და მოდი რას უდრის F ხახუნი გავიხსენოთ? F ხახუნი F ახლა შევvarphi ერთ მიზერი ამით რა დავწერ. აა F ხახუნი თუ F ხახუნის როგორცა არის მიუ კოეფიციენტი ამ შემთხვევაში კინეტიკური გამრავლებული რაზე? გამრავლებული რეაქციის ძალაზე. F რეაქცია, F r ესე იგი, იმისთვის რომ ვიპოვოთ F ხახუნი, ეს MK, ანუ 0.3 უნდა გავამრავლოთ რეაქციის ძალაზე. რეაქციის ძალა რა არის? რეაქციის ძალა როგორც ვთქვით, აბალანსებს MJ-ს. MJ-ი ვიცით, რომ არის 5ჯერ 9.8. ესე იგი, CD-ით F-er-ის ანუ რეაქციის ძალაც იქნება 5ჯერ 9.8. ესე იგი, F ხახუნის, მაშინ F ხახუნის ტოლი გამოდის 3, კი არა და 0.3, ანუ ეს კოეფიციენტი გავამრავლოთ 5ჯერ 9.8-ზე. გამრავლოთ 5-ჯერ 9.8-ზე. ესე იგი, აქაც ჩაჭждება ეს ყველაფერი ეგრე. 0.3 გამრავლებული 5-ზე და გამრავლებული 9.8-ზე. აა, ოღონდ 5-ი იქნება კილოგრამი და 9.8 იქნება მეტრი წამი კვადრატთამ, მაგრამ ძალიან მიუჭეჭი აქ. კარგი, მოდი ახლა მივხედოთ ამას ცოტა უფრო გავა, ანუ პრინციპი იგივეა, რომ დაამდენი წვალება. მოკლედ პირდაპირ დავწერ პასუხი რაც არის, არ უნდა ვიცით რომ გამოვთვლით შეგვიძლია ამ ყველაფრის, ამიტომ ამ ერთხელ მაინც არ გავუწელავ ამას. ესე იგი, ა სისტემის, ა სისტემის ამას თუ გამოვთვლით, გამოგვივა რამდენი? გამოგვივა 1.84 მეტრი წამკვადრატთანი. ახლა, იმიტომ ჩავთვალე ნიშნულოვნად ამის დაწერა, იმიტომ რომ თუ თქვი რომ ვიცით გამოვთვლით, bari მაგარც გამოვთვლიდი, ხო? იმიტომ გამოვთვლი რომ ყურადღება მიაქციოთ იმას რომ ეს აჩქარება ნაკლები არის ვიდრე ზემოთ რაც მივიღეთ, ანუ აი ეს, ხო? რატოა ნაკლები? ნაკლები არის იმიტომ, რომ უკვე მოქმედებს მის საწინააღმდეგოდ რაღაც ზალა, რაც აფერხებს ამ ზალას, რაც უვიძგებს ხელს მოძრაობისკენ. რადგან აფერხებს ზალას, ანუ ნაკლები ზალარჩება იმისთვის, რომ მოძრაობდეთ, აი ეს F3 ზალის ნაკლები რაღაც ქრჩება, იმიტომ, რომ F ხახუნი უშლის ხელს. მაშინ გამოდის რომ აჭკარებს ნაკლები იქნება. ესეც ასე. ესე იგი, ერთადერთი რაც დამრჩა სათქმელი არის ის, თუ რატომ დავწერე აი ესენი. ანუ რატომ ააუბრებ ციდიდეზე. იმიტომ, რომ აჩქარებს იცით, დაავადგინეთ, მაგრამ თელი სისტემა რომ მოძრაობს, ეგ გასაგებია, რაღაც აჩქარება აქვს. სამაგიეროდ არ უცით მიმართულება როგორ ვთქვათ, იმიტომ რომ ეს ნაწილი მაგალითად მოძრაობს მარჯვნივ, რაც დადებითია, ანუ ამას დადებითი აჩქარება ექნება და ეს მოძრაობს ქვემოთ, ამიტომ უარყოფითი. შეესაბამისად სისტემაზე როც ვამშვილებთ აი ესე ვიღებთ სიდიდეს და მეორე ხალქეული ნაწილებისთვის უკვე იმის დამიხედვით თუ რა მიმართულება არის არქეული ტიპური ნაწილისთვის წერდ დადებითია საჩქარება თუ უარყოფითი. ნუ ამ შემთხვევაში ესე იგი როგორც ვთქვით დადებითია, იმიტომ რომ ამისე აჩქარება არის მარჯნი, ხოლო ამისე აჩქარება არის ਖმთ, ამიტომ ეს არის უარყოფითი. და ნუ ხადია ორივე საჩქარება სიდიდი თუ დრის მთელი სისტემის აჩქარებას.